ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Ზუგდიდის ბულვარში დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მხარდასაჭერი აქცია გაიმართა. საფეხბურთო კლუბი ზუგდიდში თურქეთში წავიდა. Radio Tianti საინფორმაციო სამსახური განაგზავს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბავს 15 საათზე თიეშონია გაგაცნობთ. ზუგდიდის ბულვარში დღეს ახალგაზრდების მიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მხარდასაჭერი აქცია გაიმართა. აქციის მიზანი იყო ადაპტირებული გარემო აუცილებლობის საკითხის წინ წამოწევა. აქვე მოხდა ქალაქ ზუგდიდის ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების მხარდამჭერ პეტიციაზე ხელმოწერა, რაც ხელმომწერები მიესალმებიან ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის თვითმართველობის ორგანოების მიდგომას შექმნას ადაპტირებული გარემო და პეტიციაში ახსენებენ, რომ 2016 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებულ იქნას ქალაქ ზუგდიდში ქუჩებისა და სხვადასხვა საჯარო დაწესებულებების ადაპტირება. ასევე 2015 წლის ბოლომდე მოხდეს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ქუჩების სტანდარტული პანდუსების უზრუნველყოფაც. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის უსახკარო და მძიმე სოციალური პირობების მქონე პირთა საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფის კომისიამ დღეს გამართულ სხდომაზე სატენდერო დოკუმენტაციისა და წინადადებების შედგენაზე იმსჯელა. სხდომაზე მუნიციპალიტეტის გამგებელმა და კომისიის თავმჯდომარემ თქვა, რომ ტენდერში მონაწილე თითეული სამშენებლო კომპანიის გამოცდილება უნდა იქნეს შესწავლილი, მშენებლობა სერტიფიცირებული მასალით უნდა განხორციელდეს, საცხოვრებელი სახლების მშენებლობაზე ტენდერი მიმდინარე წლის 27 ივლისს გამოცხადდება და დაინტერესებულ კომპანიებს 20 დღის განმავლობაში შეძლებათ მონაწილეობის მიღება. ბადის ამოწურვის შემდეგ გამოვლინდება სამშენებლო კომპანია, რომელიც 59 სამუშაო დღეში საცხოვრებელ სახლს ააშენებს. მიმდინარე წლის ნოემბრის თვისთვის მუნიციპალიტეტში 16 მუნიციპალური 2 ოთახიანი და 14 სამოთახიანი სახლი აშენდება. 2015 წლის პირველ ნახევარში რუსეთში აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკიდან ღვინის იმპორტი მნიშვნელოვნად გაიზარდა. რუსული მედიის ცნობით, პირველ ნახევარში რუსეთში აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკიდან 7.7 მილიონი ლიტრი ღვინო შევიდა, რაც 26.3% მეტია წინა წლების ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. თურქეთის ხელისუფლება მზადა ამერიკის შეერთებულ შტატებს დაუთმოს ერთ-ერთი თავისი სამხედრო საჰაერო ბაზა ტერორისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს პოზიციებზე დარტყმის განსახორციელებლად. ამის შესახებ ინფორმაცია BBC-ს მიაწოდა რამდენიმე ამერიკელმა მაღალჩინოსანმა ანონიმურობის დაცვის პირობით, რადგან შეთანხმება ოფიციალურად ჯერ არ არის ხელმოწერილი. შეთანხმება თანამშრომლობის შესახებ 4 შაბათს ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტ ბარაკ ობამასა და მის თურქ კოლეგა რეჯეპ ტაიპ ერდოღან შორის გამართული სატელეფონო საუბრის შემდეგ შედგა. საქმე სავარაუდოდ ეხება ინჯირლიკის ბაზას, რომელიც სირიის საზღვრის მახლობლად მდებარეობს. ახალი სეზონის დაწყებამდე თურქეთს მოსამზადებლად ერთმა კლუბმა კიდევ მიაშურა. საფეხბურთო კლუბ ზუგდიდის მთავარი მწვრთნელმა ბესიკ შეროზიამ 25 ფეხბურთელი ქალაქ ავანოსში წაიყვანა. ისინი თურქულ კლუბებთან 4 ამხანაგურ შეხვედრას ჩაატარებენ. სეზონის დაწყებამდე ზუგდიდში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მოხდარა. უშუალოდ თურქეთში გამგზავრების წინ კი გუნდმა ბათუმის დინამოდან გიორგი გავაშელიშვილი დაიმატა. ბესიკ შეროზიამ თურქეთში შემდეგი ფეხბურთელები წაიყვანა: მეკარეები მამალაძე და ჯომიდავა, მცველები მაჩაიძე, ელიავა, ნარმანია, ქანთარია, ნახევარმცველები ქირია, ფიფია, მალანია, სამუშია და ჟვანია, ხოლო თავდამსხმელები კვარაცხელია, ბულია, ჩანგელია და თუთფერიძე. ახალი ამბავი 15 საათზე რადიო თინათის პირდაპირ ეთერში თია შონია გაგაცალით დროებით.